რაცოლი მყავს რაცოლი ისე ამ ბოლო დროს ერთი ცუდი ჩევა დამჩნდა ყოველი სექსის შემდეგ სიგარეტის მოწევა მინდება მოტიე წელიწადში ერთი ღერი არაფერს გიზავს აი, ასია გენაცვალე, ასაკი შვება ამას. მე იყო დრო 2-3 პაჭკას ვეწეოდი დღეში. ახლა რა ვქნა? 8 ღერზე დასული. საღამომშვიდობისა ძვირფასო კალბატონებო და ბატონებო ყველას მინდა მოგესალმოთ კომედიარხის და ჩვენი გადაცემის ერთგულ მაყურებელს და მინდა შეგახსენოთ რომ ეთერშია გადაცემა ანეკდოტების რვეული ჩვენ უკვე ვნახეთ მერვე ადგილი და მარტივი არითმეტიკით უკან რომ გადმოვთვალოთ წესით უწევს მე-7 ადგილი. ვნახოთ. რა კაია. რა კაია ბიჭო რომანა. რა შო ბიჭო რომანა. ოცნებობ? ოცნებობ. რაზე ოცნებობ? გაფიცებ ყველაფერს. თაზე და მილიონებს შონილობდე, რაფერს ბიძა ჩემი ამირანა შონილობს. ბიძა შენი ამირანა მაგდენ შონილობს? არა, იც ოცნებობს. მოკლედ რა ახალგაზრდობა მოდის დამოუკიდებლად ოცნებაც ეზარებათ რა. ბიძის კისერზე რო არის ოცნებო, შენთვის ცალკე არ შეგიძლია. მე-6 ადგილი ვნახოთ. ხო და გოგო ესე იყო. გოგო ძალიან მომწონს ყველაფერი, ძალიან. მეც ძალიან კმაყოფილი ვარ. და შენს ოჯახში უფროსი ვინ არის? ბავშვების მამა. ხოლო მამა ვინ იქნება ამას მევწყვეთ. აბა რა კაცო ერთი მამის ხელში ცოდუა ბავშვი 3-4 მამა უნდა ყავდეს. აბა სანამ შემდეგზე გადავიდოდეთ, მინდა ერთი ანეკდოტი მოგიყვეთ. მოკლედ მიხოს ბიჭმა მოიყვანა ცოლი და მზახლების ეგრეთ წოდებული პირველი სტუმრობა მიხოსთან სახლში და რო შემოვიდა ეს მზახალი ქალბატონი მიხო ეუბნება გვერდზე გაიყვანა ბოდიშიო თქვენ მე მგონი ნახმარი მყავხართ მეო რას ლაპარაკობთ კაცო გაგიჟდეს და როგორი არა კაცო კიო მიხო უეჭველი ნახმარი მყავხართ დედა არა როგორ გეკადრებათ ბატონო რას ლაპარაკობ მაშინო მიხო ეუბნება წამობძანდით ერთი მარანში ჩემთანო იქ კედელზე მიწერია სიაო გვარები მიწერია იქო და თუ იმ სიაში თქვენი გვარით სამოიკითხეთ თუ ესე იგი ნახმარი ვყავხართ უეჭველი წავა ეს ალბათიც მივიდა და კითხულობს ამ სიას ახ ჩაყვა თავიდან კითხულობს და დაიხარა ხა ქვევითკენ მიდის ნელ-ნელა და ამ დროს ისარგებლა მიხომაც და მიადგა უბერავზე რას აკეთებ ეს ხალი უძახეთ ეს პასტა გამოვასწრე და ბოლოს შენი გვარი მიაწერე თუ ხალი ხარ მოკლედ მე-5 ადგილი ვნახოთ. მაიზე! მაიზე რა ბიჭო! მაიზე! ბიჭო! აგერ ვარ ბიჭო! ობა სოდა ხარ? აგერ ბიჭო! რა ფერ ხარ ბიჭო? ტეტა! აი რა ფერ მომერა. რა დარიყარი არ მილაკი ხარ ბიჭო? რა ფერ ხარ? რა ფერ მომერა რა ფერ მიყვარხარ შეოხერო შე? კოიო! რა ფერ გამიხარ და ახლა რომ გნახე ბიჭო კი მინდა შეინახვა. აბა! რა მინდა გთხო? თოვე! მაგანა მინდა ბიჭო მომნათლო და მომინათლა? შენ რა გითხარი? მონათლის არაფერი არ გამიგება. ჩემი სვას მოვანათლინე.
არა, იმედია გაკეთებით მაინც შენ გააკეთე. იმედი. მეოთხე ადგილი ვნახოთ. ესია. გამარჯობა. გამარჯობა. კითხავების ლამბები აქ არის? რა გვარი ხარ? ტორჩინაა. ფოჩიანო? ქონ. საიდან მივხვდი? ყველაფერს ვხედავ შენში. ვაფშე ყველაფერს? 10 ლარს თუ მომცემ, კიდევ გიმეორებ, ყველაფერს ვხედავ შენში. შენ თუ ყველაფერს ხედავ? იმას ვერ ხედავ? 10 ლარი რო არ მაქვს ჯიბეში. დაგეცა, ოჯახ. აჭია, ვისთან გამოდიხიეს? იმასთან არის ეს არაფერი დავისი და ისინი თუმები მომხოვა. არა, მასე ახლოს ვერ ხა, ეს არის შორს მხედველი მკითხავია, შორს მხედველი ახლოს ვერ ხედავს უბრალოდ რა. მესამე ადგილი ვნახოთ. ბიჭო, მე ქმარი ვარ, ქმარი და ვალდებული ვარ ამასთან ვიწვი, ამასთან. შენ ვინ გავალდებულებს ამასთან დაწექივა, გამაგებია შენ გაჭირვებული. შენ შენ წააგი ალბათ თავის დროზე თუ არა, ეგ რატო უნდა მოგეყვანა ცოლად მე არ ვიცი. მოკლედ სანამ შემდეგ შემოგთავაზებდეთ კიდევ ერთი ანეკდოტი მინდა მოგიყვეთ. ორი მეგობარი ბიჭი საუბრობს და ერთი ეუბნება მეორეს. ერთი გოგო მომწონს ძალიან, აი ფაქტიურად მიყვარსო რა და ძალიან მაინტერესებს ქალიშვილია თუ არა და როგორ გავარკვიო ეს ამბავი არ ვიციო და ეს რჩევას აძლევს მეგობარი რომ ერთი ბოთლი კონიაკი აიტანეს სახში რო ახვალთო და მარტო რო იქნებითო ერთი 3-4 ჭიქას რომ დალევთო მერეო ლოგინზე დააწვინაო და თუ დაიბნაო ამ დროსო თუ დაიბნაო ესე იგი ქალიშვილი ყოფილაო გაითვალისწინა ამანაც რჩევა და 1-2 დღის მერე კიდე ხვდებიან ერთმანეთს და რა ქენიო ეკითხება გაარკვიეო კიო ქალიშვილი აღმოჩნდაო კაცო რა იცი ის ლოგინზეო რო დავაწვინაო ისე დაიბნაო ბალიშიო თავის მაგივრად ტრაკის ქვეშ მოიდო ასეთ ხდება შემოგარგებო და მეორე ადგილი ვნახოთ შენი მოსვლა მაზისა მოსვლა მგონია გენაცვალება ზღაპრატა გამიგონია რატიგუნა აი შემისერდი აუვარჯო ამადას უსმენთო ამადას კარჭება გენაცვალება აი შენთან ვარ ალავერდი ჩემო კარგო კაცო უნდა დალიო აიყო მე ვერ დავლებ ზამა. რატო კაცო ბიჭო მაგდენის მისგან ვერა ხედავ იმ ხელაღები მაგ ჯემ არ ხედავ. ბიჭო შენ ერთი აგიდა მილია და ჩემსაც დაგანახებ თუ ასე ძაგიდა
აბა რა, კაცო, მარტო მაგის ხათრით უნდა დალიო თუ დაგანახებს. თუ დაგანახებს მაგის ხათრით დალიო. და ის გადაგვრჩენია ვნახოთ პირველი ადგილი. გილოცავთ, მამო. ბიძიკო, პალატებში. მე მგონი ესენი არის, ხო? კი, წომ. გამარჯობათ. მამა, თქვენ ბრძანდებით, ხო? მე ჩაგწერთ რა თუ შეიძლება. ბართაია მზად ხარ? მოიცა ბალანსი გამასწორებინე. მოიცადე. მიდი. კაია? კი. მზად ხართ? ძალიან გთხოვთ, გაიწიეთ კადრს აფუჭებთ. კადრს აფუჭებო, კაცო, გადი აქედან. როგორც გავიგეთ, თქვენმა შვილმა $200,000 იპოვა და პოლიციაში განაცხადა. რა რეაქცია გქონდა? ვამაყობ. დედა უიმე დედას გავს, დედას, იმის გაზდილია და მიტო გააკეთა ეს. მოკლედ შემოკარგებო, დღეისათვის სულ ეს იყო. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ შემოქმედებით ჯგუფს, რომ ასეთი საინტერესო და მხიარული გადაცემა მოგვიმზადეს და აქვე დაგემშვიდობოთ საუკეთესო სურვილებით. შეგახსენებთ, რომ ჩვენ ერთმანეთს ზუსტად ერთ კვირაში ისევ ამ ადგილას შევხვდებით. კარგად ბრძანდებოდეთ.